ანანა მთელი ჩემი ცხოვრება შეცვალა. 12 წლისას ქუჩაში უკვე ყველა ცრომდა, მიღიმოდა, მეფერებოდა და მიმღეროდა ხოლმე. მას შემდეგ 60 წელზე მეტი გავიდა და ახლა ასია. ქუჩაში ისევ ცნობენ, ისევ უღიმიან და კიდევ უფრო მეტად უყვართ. ათეული წლების შემდეგ ქართული კინოსა და თეატრის უბერებელი გოგო. იმავე გზას გადის კინოთეატრ რუსთაველამდე. ადგილამდე სადაც 1958 წელს მანანას პრემიერა შედგა. ამჯერად გზას საკუთარ ვარსკვლავამდე მიყავს. Სიმბოლურია ის, რომ კინო რუსთაველში იყო ჩემი პრემიერა პირველი ფილმის მანანასი. Და აი ეგ რო გაიხსნა ახლა რუსთაველის წინ, კინო რუსთაველის წინ ეს ვარსკვლავი, ჩემთვის რაღაცა ძალიან გულისამაჩუყებელი იყო რა. იცით რა, აი მაშინა ძალიან ემოციებით ვიყავი და რასაკვირველია, მაგრამ აიც ბავშვი ვიყავი და ისე ვერ აღვიქვამდი რა ხდებოდა და ახლა ამდენი წლები რო გავიდა და გავიარე ეს გზა, უფრო რაღაც ემოციური იყო ჩემთვის ძალიან. ვარსკვლავამდე კი იყო უდარდელი ბავშვობა, კინოსტუდია, გადაღებები, ის რაზეც ყველა ბავშვი ოცნებობს. შემდეგ სტუდენტობა, არაერთი კინო და თეატრალური როლი, რომელიც მაყურებელმა შეიყვარა და ადამიანები, რომლებიც ამ რთულ და საინტერესო გზაზე მის გვერდით იდგნენ. რა ვიცი, ბევრი რთული მსახიობს ყოველთვის აქ რაღაცა პაუზა მეც ჰქონდა, როგორც ყველა მსახიობს და მაგრამ ეს მე არ გადამიქცევია ტრაგედიაში. არას უნდა შეეჩვიო ამას, რომ ხან ესე იქნება, ხან ისე იქნება. მანანა, ვერისუბნის მელოდიები, აურზაურის სალხინეთში, 60-ის გურიტები, გარიგება, სახეები და პერსონაჟები, რომლებიც ქართული კინოს ისტორიაში დიდი ხნის წინ ჩაიწერა ოქროს ასოებით. ხათაშორის უნდა გითხრათ, რომ მაიც ვაბრალებ, რომ ეს იღბალი თუ ბედი თუ რაღაცა ეს არის ჩემთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოვხვდი აი იმ სპექტაკლში კავკასიურ ცარცის წრეში, ხა ყველა ხო ვერ მოხვდა, არა რაღაცა ნაწილი თეატრის ვიყავით და მოვიარეთ მსოფლიო. ესეც მე ვთვლი, რომ ჩემი იღბალი იყო და ძალიან ბედნიერი ვიყავი. ნანული ისია რუსთაველზე. ვარსკვლავს უხსნიან. ბრავო. ჩემს გვერდით? მამამისა და ჟანის გვერდით? ვაი, ესე იგი ჩემთვის და ქართულისთვის აღარ დარჩენილა იგი. არა, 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 ეს მედის მედი. ეს რა თქმა უნდა მხოლოდ წარმოდგენისთვის და ხუმრობით. სინამდვილეში კი როგორც სცენაზე და კინოში, ახლაც ყველაზე მნიშვნელოვან დღეს ნანულის გვერდით დგანან. ეს საოცარი დღეა ცხოვრებაში, ნამდვილად. რაღაც გარკვეულად შეჯამება მისი შემოქმედების, მისი მეგობრობის და მისი მოქალაქეობის. ისე რომ დღევანდელი დღე ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა. დღეს, როდესაც ვარსკვლავი გაიხსნა კინოთეატრის წინ, ცრემლები წამოვიდა ნანულის და ეს იყო მართლაც ბედნიერების და სიხარულის ცრემლები, ვინაიდან მსახიობისთვის და ნანულისთვის ყველაზე დიდი აღიარება არის, რა თქმა უნდა, მაყურებელი ყველასთვის ჩვენთვის. მსახიობებს უჭირთ ხოლმე მთავარი და მეორე ხარისხოვანი თუ ყველაზე საყვარელი როლების გამოყოფა. თუმცა მაყურებელს აქვს უფლება შეიყვაროს და დაიმახსოვროს ყველაზე განსაკუთრებულები მათ შორის. ასეთი იყო მარო, სწორედ ერთ-ერთი ის გმირი, რომელიც ოქროს ასოებით წერია ჩვენს ფილმოგრაფიაში. ნანულის უფრო ამბობენ, რომ აი კომედიის მსახიობი, მაგრამ აი სცენა გარიგებაში ბოლო, როცა მიხვდება, რომ დაკარგა ეს კაცი, არის საოცრად ამაღელვებელი და ნანულის რაღაც აი ვსურებ, რომ ბევრ კარგ რეჟისორთან ემუშავოს, რომ თავისი შემოქმედება ბოლომდე წარმოეჩინოს. შენ გენაცმე, ბიჭო. მე ხო ყველაფერი შენ თუ მინდა. ახლა კი მისი სახელით და გვარიც უკვე ოქროს ასოებით ქალაქის მთავარ გამზირზე წერია, ნიშნად მაყურებლის დიდი სიყვარულისა. ძალიან მიყვარს ჩემი მაყურებელი.
რომლებმაც არ მომაგლეს თავისი ყურადღება, მოფერება, სიყვარული და აი ეს ის არის, რისვისაც ჩვენ საერთოდ ვმუშაობთ, რისვისაც თავს ვიკლავთ. თქვენთვის ჩემო მაყურებლებო, ბედნიერი ვარ, რომ ჩემი ავტოგრაფი ჩემ საყვარელ თბილისს სამუდამოდ დარჩება. და ვულოცავთ. ქავდონანი გილოცავთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ. უსაყვარლესი ადამიანი ძალდებით. თელ საქართველოს უყვარხართ. უყვარხართ იმიტომ რომ ხართ ასეთი პოზიტიური და არაჩვეულებრივი ადამიანი. თქვენ როლებზე უკვე აღარ საუბრობ. ყველა როლი გვიყვარს, გისურვებთ ღეგრძელობას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, აღიარება არ გაკლიათ თქვენ მაყურებელს. ადამიანურად, აი გარდა იმისა რომ დიდი არტისტია, გარდა იმისა რომ ეს დამსახურებული ვარ. მე მეგობრო ქალბატონ ნანულისთან და აი ადამიანია ძალიან მაგარი და ქალბატონ ნანული ვეთანხმები ნინოს მთელ საქართველოს უყვარხართ, მაგრამ ხო იცით, მე განსაკუთრებით და დიდი ხანი იყავით ასე ჭყიალა. აბარაა.